რა მოხდება თუ კოლექტიური ნაცმოძრაობა ხელისუფლებაში დაბრუნდება? მტრისას. მე გადატანილი მაქვს ჩემს კისერზე ეს ყველაფერი. ესე იგი, ღამე ძილისუფლება წართვეული მქონდა. კონცერტში ჩამრთავდნენ, რო გაიგებდნენ, რომ არა ვარ მათი, ამომიღებდნენ. რაღაცა არაადამიანური ქცევები იყო ის და როგორ არის, იცით, ეს ყველაფერი ზევიდან მოდიოდა და პატარა მიშიკოები იყო რა, დაბლა. ის დიდი მიშიკო ხოა? დუჟბორეული გიჟი და ეს მერე უფრო და უფრო და უფრო და წაბილწა ხალხი. მე კორპუსში ვცხოვრობ, რომ მოგიყვეთ, რეებს მიშვებოდნენ, არ დაიჯერებთ რა. ესე იგი ფიზიკურ მოსპობამდე მიყავდი რა და ეხლა ეს ვისაც არ განუცდია, ის მსჯელობს. აი რა იქნება, გავლილი მაქვს ეს ყველაფერი. ეს არის კლასიკური სატანა მიხეილ სააკაშვილის. კლასიკა, აი ბავშვებს რო აუხსნა, ბავშვებო, იცით რა არის ღმერთი და რა არის სატანა? აი შვილო, ეს ბიზია რასაც აკეთებ და ეს არის სატანიზმი.